Salamu მშვიდობისა, მეგობრებო. Როგორც ხედავთ, მე და ბატონი ლევანი ისევ ერთად ვართ. მე ვახში ჟვანია, ფიზიკოსი, კიბერნეტიკოსი. ბატონი ლევანი ფსიქოლოგი. ჩვენს რუბრიკას ქვია მართვის მეცნიერული საფუძვლები და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემებს აი ამ მიმართულებით. პირველი ჩვენ მქონდა ბატონ ლევანისთან ერთად, მერე მე მქონდა ცალკე ბატონ ლევან და დღეს აი ისევ ერთად ვართ. ჩვენს ერთგულ მსმენელს მინდა გავახსენო, რაზე ვილაპარაკეთ პირველ გადაცემაში. ესე იგი, ჩვენ პირველ გადაცემაში ვილაპარაკეთ იმაზე, თუ რა რესურსი აქვს ქვეყანას ყავდეს ნორმალური, კარგი, წარმატებული ლიდერი და ლიდერები. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს ლიდერები? რა დონის უნდა იყოს ლიდერი ყველა იმ ნომინაციაში, ჩვენ რო კრიტერიუმები უწოდეთ, აი ამ კუთხით. დიახ, ამ კუთხით. და აი ჩვენ მაშინ 10 კრიტერიუმი ჩამოვთვალეთ, თუმცა შეიძლება ის გაზარდო. აი მაგალითად იმის შემდეგ მე აშკარად მომივიდა აზრი, რომ პირველი კაცი არაფრით არ უნდა იყოს ბოღმიანი. არაფრით არ შეიძლება ის თავის თანამდებობაზე, ან მაღალ თანამდებობაზე დაიწყებს იმას, რა ქვია მაგას, სამაგიეროს გადახდას. აი ეს არ შეიძლება. ის აუცილებლად უნდა იყოს მიმტევებელი. Ну, პრინციპში ახლა მაშინ არ გვითქვია, მაგრამ დღეს შეგვიძლია ვთქვა. პირველ რიგში იმ 10 პრინციპს ქრისტეს დიახ, იმ პრინციპს აუცილებლად უნდა ფლობდეს და მე ის რაც ჩვენ თქვით. როგორც მინიმუმ 10 უნდა ფლობდეს. დიახ. რაღაც ჩვენ თქვენ ძანეთ რომ ესე იგი 20 ერთეულამდე ამ ერთეულში უნდა ჯერებოდეს, ან ახლოს უნდა იყოს. 20-ში ხო პროცენტულად თუ ავიღებთ რომ ეს არ აქვს მაგას აი ამ კრიტერიუმით, მაგალითად ვაჟკაცობით ან და პატიოსნებით, ხო? აი თუ ავიღებთ რამდენი ახლა 7 მილიარდია საზოგადოება, ხო, მოსახლეობა, მაგრამ ეს უფრო ძნელი გასაგებია და ამიტომ ავიღოთ, აი ასეულები ავიღოთ და მე ეს იქნება პროცენტი, ხო? 100 კაცში ვინ არის ყველაზე პატიოსანი? ახლა გინდა თუ არა ის აუცილებლად პირველი, ყველაზე გამორჩეული პატიოსანი იყოს ლიდერიო, ეს არ არის სავალდებულო, მაგრამ ჩვენ მაშინ დავუშვით, რომ აი მეოცეზე ქვევით არ უნდა იყოს. მეოცეზე, პატიოსნებით მეოცეზე ნაკლები არ უნდა იყოს, მით ვაშკაცობით მეოცეზე ნაკლები არ უნდა იყოს, განათლებით არ უნდა იყოს, გამოცდილებით არ უნდა იყოს იმ ოცეულს მიღმა, ხო, ქვემოთ, ბატონ ჩემო, კომუნიკაბელობით არ უნდა იყოს, პატრიოტიზმით, ესე იგი, არ უნდა იყოს, ფსიქიკური ჯანმრთელობით არ უნდა იყოს, თქვათ იდეალური შეიძლება არ იყოს, მაგრამ თქვათ გიჟი ხო არ უნდა იყოს, არა? აი მეოცისიკით, ესე იგი, ამ გამოხატული პრობლემები არ უნდა ქონდეს. დიახ, დიახ, დიახ. და ამისგან შეიძლება თუ ყველა ეს თვისება აქვს, არა უარესი მეოცისა 100 კაციდან, ესე იგი, პირველ 20%-იანში სეგმენტში არის, მაშინ იმისგან გამოვა ნორმალური და კარგი ხელისუფალი, მაგრამ ჩვენ მე ალბათობის თეორიის გამოყენებით გამოვთვალეთ, აი ასეთი ადამიანი რამდენი შეიძლება იყოს. და რადგანაც ალბათობის თეორიაში ცნობილია, რომ ალბათობა ის 0-დან 1-მდე იცვლება, ესე იგი, თუ ეს მოვლენა შეუძლებელია, აი მაგალითად პატიოსანი კაცი ვერ იპოვი, ხო? მაშინ ალბათობა იმისა, რომ ჩვენ ვიპოვით ლიდერს, ესე იგი, რაღაც დონის პატიოსნებით, უდრის 0-ს, არ არის პატიოსნები. და პირიქით, თუ ყველა ძალიან პატიოსანია, მაშინ ალბათობა იმისა, რომ ჩვენ აი ასე ნებისმიერი არჩევის დროს შეგხვდება პატიოსანი კაცი, უდრის 1-ს. და სხვა დანარჩენი არის 0-სა და 1-ს შორის. აი ბატონო, ხში, ესე იგი, მათემატიკურად რო არ გამზოგავდით, ალბათ პირდაპირ, ესე იგი, საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობაზე გათვალისწინებით, აღმოჩნდა, რომ ასეთი ადამიანი, ანუ მილიონში ერთი. ანუ დღეს საქართველოს მოსახლეობა დაახლოებით 3, ნუ რეალური ციფრი 3 მილიონზე ნაკლები იქნება.
ანუ ასეთი ადამიანი არა, არა, ასე არ მიუდგეთ. ამ 3 მილიონში პოლიტიკას პოლიტიკისათვის ვარგისი. ახლა იქ ძალიან მოხუცები, აქ არ უნდა შევიყვანოთ, სტუდენტები არ უნდა შევიყვანოთ, ავადმყოფები არ უნდა შევიყვანოთ, კიდე ვიღაცები, ის უბრალოდ 1 მილიონი რჩება. ხო, ესე იგი, ან 1,200, 300-იას. ის ერთობლიობა გამოდის ერთი, ერთი კაცი, ერთი კაცი. მილიონი და ერთი კაცი. ერთი კაცი. და ეს ერთი კაცი, როგორც წესი, ის თუ პატიოსანია და რაღაც არ არის, ის ესე იგი იდაყვებით არ მუშაობს. ის თუ საზოგადოება უნდა იპოვოს და მოიყვანოს და დასვას. და ჩვენ კიდე პირიქით, თუ გამოჩნდება იმას კლავთ. კლავთ, კაცო, კლავთ, აი ეს საკმაოდ ახლოს იყო ამ იდეალურთან და უშად გამოცდილებად შეიძინა ახალგაზრდა და იყო, მაგრამ აი ზურაბ ჟონია, ავიღე და მოვკალით. ახლა მე არ მომერიდება და პირდაპირ ვამბობ, აი ასეთი დიდი გამოცდილებით და რომელმაც არსად არ შეიცხინა თავი, ქთამი არ აიღო, ნეპოტიზმით არ იყო დაკავებული, ბატონო ჩემოს რთული სიტუაცია იყო, სტრესული, ესე იგი მიიღო ოპტიმალური გადაწყვეტილება, იქ აფხაზეთის ომი იყო, ესე იგი გამოიჩინა ვაჟკაცობა, ჩაფრინდა, მივიდა, ძალიან საშიში პერიოდი იყო, აქ ზვიადისტების და სამთავრობო ჯარების შეხლა შემოხლის პერიოდში ჩადგა შუაში და განმუხტა სიტუაცია. ანუ მრავალი გვარი კრიზისული სიტუაციების. ჩვენს მიერ, ჩემი და შენს მიერ აქ ჩამოყალიბებული კრიტერიუმებით. მიხედვით. მიხედვით. თემურ შაშიაშვილი ყველაზე გამორჩეული ლიდერია. ახლა სხვაზე ვერ ვიტყვით, ახლა მაგალითად ამიღოთ მელია. არ ვიცი ჩვენ ის რა ხელისუფლებაში რომ მოაქცამს აიღებს თუ არ აიღებს. არ ვიცით, გამოცდილება არა გვაქვს ამის. ჩვენ არ ვიცით იმ სტრესულ სიტუაციაში ის მიიღებს თორ გადაწყვეტილებას თუ არა. არ ვიცით ის, ახლა თუმცა რა არ ვიცით ახლა პარტიის ლიდერია და მამამისი ზუგდიდში მასში გაუშვა რა ქვია მაგალითად მერის თანამდებობაზე. ესე იგი ნეპოტიზმი უკვე მიწებებული გვაქვს. ეს ვიცით. ეს ვიცით. და ჩვენ იმიცხრით, ესე იგი, ეს უკვე საკმარისია, რომ ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ის არ ვარგა. ის არ იქნება წარმატებული ხელმძღვანელი. დაიწყოთ. ასეთი ფაქტი საზეზეა უკვე. ასეთი ფაქტი, ხო. ახლა ამიღოთ ისა რა ქვია მაგას კალაძე. კალაძე. არ ვიცი ახლა მე კალაძე, ესე იგი, მარტო ერთი შემთხვევა. ერთი შემთხვევა, როდესაც მან ეს ნაძვისხე იყიდა იტალიაში და მილიონი გადაიხადა ამისათვის, ჩვენს პირობებში, ჩვენს პირო რა იყო ხა თბილისში, კარგ ნაძვისხეს ბაკურიანში ვერ მოჭრივით და ვერ დავაყენებდით და ეს ყველაფერი მაქსიმუმი 50-დან 70,000-ით დამჟარიყო. არა, წავიდა და მოიტანა იქედან. გაღატყარებული ამდენი, ესე იგი, ავადმყოფი ამდენი, ჩვენ ეგერ ხო გამოვთვალეთ, ჩვენთან საქართველო, მე და თქვენ ხო მონაწილეობდით, თუმცა გამოვთვალეთ და დავადგინეთ, რომ საქართველოში 90% არ აქვს ამათნიერ დათვლილი მინიმუმი, საარსებო მინიმუმის ნახევარიც კი. და რა საქართველოშია ისა თბილისში? და ასეთ პირობებში შენ ამდენ ფულს ხრი. ახლა ეგერ ისა ვიღაცამ სადღაც არ მახსოვს ტელევიზორში თუ ფეისბუქში ნახე, აი ამ გზებს რო აგებდნენ იმ ნატურებში, ესე იგი 800, 900 ლარიანი ნატურები არის გაკონ. ხო წარმოიდგინე იქ რამდენი იქნება დამატებული და ქთამის სახით უკან. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხომ ის საზოგადოება ვართ, რომელსაც აბსოლუტურად არ ჯერა, რომ თავრობამ ის გადაიხადა, რასაც გეუბნება. ანდა იგივე ის აიღეთ, რა ქვია მაგას, მაღლა მდგომი ხელისუფლება ბიზნეს თამადობით, აი იგივე ნამახვამ ჰესის ამბავში, იქ ხომ აშკარად ჩანს კორუფცია და დიდი კორუფცია ჩანს. რა თქმა უნდა, კორუფციასთან ერთად არის სამშობლოს გაყიდვის მომენტი აშკარად. სამშობლო, კაცო, ეს თურქები შემოხავს 100 წლით მიწას აძლევ. და ახლა ამის შემდეგ თავრობა გამოდის კიდე ეს რა ქვია მაგას პრემიერ-მინისტრი და მერე სოფლის მეურნეობის მინისტრი, უნდა გავზარდოთ სოფლის მეურნეობის წარმოება და ამისთვის უნდა გავყიდოთ, უნდა მივყიდოთ ინვესტორს უცხოელს ქართული მიწა. ბატონო ვახში, გეძახმებით და მე დავუმატებდი, რომ აქ გავმახულებდი ყურადღებას იმაზე, რომ არანაირი ჩართულობა საზოგადოების ასეთი მასშტაბური საკითხების
პრობლემების დასმის და განხილვის განხილვა ესე იგი არ არის არანაირი ჩარტული ულვარულად კეთება ყველაფერი ულვარულად დიახ ანუ ვიწრო წრე დიახ ანუ და ეს მერე იწვევს რა თქმა უნდა გუნდებრივ რეაქციას მოსახლეობაში უნდობლობას ნიჰილიზმს კი ბატონო მე ახახანის განხილვა რო ქონდა ჩვენი 21 პუნქტიანი პროგრამის რამეჩ ჯერიკ მეფე დავიდის დარბაზში და მე რეაგირა აქ დავითის ძეგლი რო იდგა იმ ადგილას და იქ პირდაპირ თქვი გაცო ესე იგი როგორ გინდა ამ ხალხს პატრიოტული სულისკვეთება შთაბერო საზოგადო აი ახალი თაობა მოდის არც ერთი ხელმძღვანელი პირის შვილი ჯარში არ მსახურობს ცხელწერტილში მითუმეტეს ჩვენ ავღანეთში ვომობდით ჩვენ რა თქმა უნდა ხალხმა გაუგეთ ხელისუფლებას რომ თუ გინდა რომ იყო დაცული და ეს დიდი ქვეყნები შენს მიმართ იყოს კეთილად განწყობილი მათი პრობლემების გადაჭრაში უნდა მიიღო მონაწილეობა და კი ბატონო გაუშვით ჩვენი შვილები იქ ომში ერთი ვინმე ომობდა იქ პარლამენტის წევრის შვილი ან მთავრობის წევრის შვილი ან მითუმეტეს პირველი ბიზნესშვილები სად არიან რასაკეთებენ გასართობად დადიან სხვადასხვა ქვეყანაში ხო ახლა მიდი შენ და იქ გლეხის შვილს და მუშის შვილს და ვიღაცას შეერტიტელი რო არის უთხარი რატომ არ გიყვარს სამშობლო წადი შენ იოდა გაგაგდებს ისე გაგიშვებს სხვაგან ესე იგი ბატონო ვახში ჩვენი თქვენს მიერ მოწოდებული იმ 10 კრიტერიუმების მინიმუმ ესე იგი ვერც ერთ კრიტერიუმს ვერც ერთი ვერც ერთი დღეს არსებული ლიდერი ვერ აკმაყოფილებს და არა მარტო ერთი და ორით ესე იგი იმ 10-დან ეგენი ერთი 5 და 6-ით ვერ აკმაყოფილება და ზოგიერთ საერთოდ არ აქვს არც ერთი კრიტერიუმი და ამით აავსეს მთავრობა არა და ყველა ვინც პარლამენტში მოხდება მთავრობაში მოხდება მინისტრი იქნება ყველა უნდა აკმაყოფილებდეს ყველა ამ კრიტერიუმს და შედეგიც საათზეა თვითონ აბა გვიკვირს რატო ვარ ამ დღეს მოკლედ ეს ამბავი გავიხსენეთ ახლა მეორეზე თქვენ არიყავით და მე შევეცდები გავახსენოთ ესე იგი მე ახლა თქვენც მოგიყვებით და ხალხსაც გავა ვინც გვისმენენ იმას შევახსენებ ესე იგი მეორე თემა იყო ასაკთან დაკავშირებით იმიტომ რომ ახლა გამოჩნდნენ ეს ახალგაზრდები რომლებიც ამბობენ რომ აი ჩვენ ახალგაზრდები უნდა ვიყოთ ხელისუფლებაში ახალგაზრდები ჯერ დაფიქრე ამაზე კიდე ასე ეს 20 ბოლო 20 წელია სულ ეს შუა ახალგაზრდები და კიდე უფრო ახალგაზრდებს უნდა ჯერ მიშა 36 წელს იყო პრეზიდენტი გახდა და მოიყვანა 24 წლის ის ახალაია და მისა საშინელი იმისთანა დიდი თანამდებობა თანაც თანამდებობა რომ რამხელა ჯერ აუვარდა ბავშვ თავში ახლა ის რომ 20 წლის შემდეგ დაგენიშნა იმ თანამდებობაზე დარწმუნებული ვარ რომ ის იმას არ იზამდა რასაც აკეთებდა და საერთოდ თვითონ მიშაც 60 წლამდე რომ არ მიგეშა პრეზიდენტის პოსტამდე და საგარცამდე დიდებული ის ახლა ნიჭი ხო ქონდა და ქონდა ძალიან ეს არის ინტელექტუალი ბატონო ჩემო მიიღებდა გამოცდილებას დაგვინდებოდა დამშვიდებოდა და იქნებოდა დიდებული ხელმძღვანელი არა შევარდნაძე მე მგონი მზაკრული ის ჩაიფიქრა თავის ძროზე რომ ყველა ის მისი მომდენო თაობა აი მეც იმ თაობაში გავდიოდი და ბევრი ვიღაცები ხო არც ერთი ისინი არ გაიკარა სულ ეს ახალგაზრდები მოიყვანა ისე არ მარტო მინისტრები ჩვენ ვახსოვს პრემიერ მინისტრები 29 30 31 წლის პრემიერ მინისტრები რა თქმა უნდა თანაც წარმოიდგინე ამ 30 წელიწადში რამდენი 30-ზე მეტი პრემიერი ქონს გამოცხლილი. ესეც დიახ, აი ესეც არანორმალური სიტუაციაა, ესე იგი 20 წელიწადში, ხო, ესე იგი 30-ზე მეტი პრემიერ მინისტრი, ანუ ადამიანი რომელიც ხელმძღვანელობს აღმასრულებელ ხელისუფლებას. რაღაც უნდა დაგეგმოს და უნდა მიიყვანოს. ეს დაგეგმას ვერ ასრებს, ცვლის. მე რა ვიღაცა დაგეგმის, გამოცვალა. ეგერისა, აი ესე როგორ ჩავარდა ახლა ეს იცა რა ქვია მაგას, ანაკლიის სპორტის ამბავი. როგორ ჩავარდა? ის კაცი, ვინც იყო, ვინ იყო ეს გიორგი კვირიკაშვილი. კვირიკაშვილი, ისიც კითხეს რომ მილიონები მოიპარა წავია, მე რა? არაფერი. არავინ ესე იგი არანაირი რეაქცია ამაზე არ მოახდინა.
და ის შერჩა ალბათ და წავიდა და მორჩა იმპორტი დარჩა გაუკეთებელი ახლა ესე იგი ნუ მოკლედ ეს ჩვენ მეცნიერული იმებს გავაგზავნე ერთს მინდა შევეხო რომ ესე იგი სტატისტიკურად ანუ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ანუ რაც შეეხება ასაკს ანუ ხელმძღვანელი თანამდებობებზე არიან პირები ესე იგი რომელთ მინიმალური ასაკი იწყება 40-45-დან და 75-80 50-დან იწყება მინიმალური სერიოზულ თანამდებობაზე. აი ზუსტად განულებენ, აი თქვენ ეს თქვი მე მაშინ, იმიტომ რომ ამერიკელებმა რამოდენიმე კვლევა ჩაატარეს. ჯერ აი ფსიქოლოგებმა ჩაატარეს აი ეს არ აქვს მაგას სტატისტიკური მონაცემები დაამუშავეს და აღმოჩნდა რომ ყველა დიდი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ას დიდი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ჯენერალ მოტორსი და ფორდი და აი ესეთი დიდი მათი აღმასრულებელი დირექტორები აი ვინც გადაწყვეტილებას ღებულობენ საშუალო ასაკი აღმოჩნდა 70 წლის 70 არავინ არ არის 60 და 75 წლისაც არ არის ესე იგი უდიდესი პასუხისგებლობა და ძალიან დიდი მოდის ცხოვრებაზე და შესაბამისად გამოცდილებაზე მან ყველაფერი უნდა გაიაროს, ყველა შემთხვევა უნდა იცოდეს, რომელიც მას იქ შეიძლება შეხვდეს გადაწყვეტილების მიღებისას და ის არ უნდა დაიბნეს და ეს უნდა იცოდეს. ცოდნა და კიდე პრაქტიკა უნდა მიიღოს მან და თავისთავად გამოსწავლოს ელემენტარულად. და იმ გადაცემაზე წინა პარასკევს მე მაშინ იქ ვაჩვენე რომ ამერიკული ესე იგი ვაშინგტონის სამედიცინო ინსტიტუტის კვლევები იყო მოცემული. აი მისი ფიზიოლოგიური საფუძველი. აი რამდენი წლის ადამიანი არის უკეთესი მართველი. მაგათ ეს დაადგინეს. თურმე ადამიანს, რომელსაც აქვს ორი ნახევარი ტვინის, ეს ორი ნახევარი თურმე ცალ-ცალკე ვითარდება და მათ შორის კავშირი არის ძალიან ცუდი. და მხოლოდ 50 წლის შემდეგ იწყება ადამიანის ტვინში იმ განსაკუთრებული ნივთიერების გამოყოფა, რომელსაც მიელინი ქვია და რომელიც თურმე ფარავს აი ამ ნეირონების ღეროებს და ეს ნეირონები აი ამ ნივთიერებით უკვე შემოსილები უფრო ადვილად ატარებენ ინფორმაციას ერთი ნახევარსფეროდან მეორეში და მეორედან პირიქით. კავშირი მყარია ამ ნახევარში. კავშირი მყარდება და ამიტომ აი ამ ასაკის ადამიანები უკვე გადაწყვეტილების მიღების დროს სრულად იყენებენ თავიანთ ნახევარ ესე იგი მარცხენა და მარჯვენა ნახევარ სფეროებში დაგროვილ ინფორმაციებს. თანაც სისწრაფე და რაოდენობა ამ ინფორმაციის გაცვლისა დამოკიდებულია სწორედ ამ მიელინის გამოყოფაზე და მიელინი კიდე მაქსიმალური რაოდენობით 50 წლის იწყება წლის ადამიანების ტვინში. მაგრამ მე იზრდება და მაქსიმუმს აღწევს 75 წლის ასაკში. აი ამიტომ 75 წლის ასაკის ადამიანის ტვინი არის ყველაზე ესე იგი უკეთესად, ოპტიმალურად მართველი ნებისმიერი სტრუქტურის და უამრავი მაგალითებია სამღვდელო პირები, ხელმძღვანელები ამერიკის 100 დიდ იმაში რა ქვია ეკლესიაში ეს იქნება ბუდისტური მართლმადიდებლური ყველგან 100 შეაჯამის 71 წელია ხელმძღვანელი საერთო საშუალო ასაკი. ახლა მე ადრე დავწერე თუ გახსოვთ ის უთავოთავების თაობა და იქ მქონდა აღწერილი რომ ყველაზე გამორჩეული ხელმძღვანელები მეოცე საუკუნეში აქ ხაზ გასასმელი არა დიქტატორული ხელისუფლება, არამედ დემოკრატიული სისტემის პირობებში. წამყვანი სახელმწიფოების. წამყვანი სახელმწიფოებში. ეს არის ადენაუერი, ეს არის ჩერჩილი, ეს არის დეგოლი, ეს არის ვილი ბრანტი, ეს არის რეიგანი, არც ერთი არ იყო 70 წელზე დაბალი. დაბალი ასე. და კიდევ მრავალი სხვა. და ჩერჩილი მესამეჯერო პრემიერ მინისტრი გახდა, მაშინ უკვე 80 წელს გადაცილებული იყო და ყველაზე წარმატებული ხელმძღვანელები იყვნენ. ესე იგი ის რაც მედიკოსებმა და ფიზიოლოგებმა დაადგინეს
ტვინის მუშაობის ეს კანონზომიერება პრაქტიკულა, პრაქტიკამ ეს აჩვენა, რომ ეს ასეა. ასეა. უკვე სწორად მე გამახსენდა ახლა ელისაბედ მეორე მოქმედი მონარქია, მას გარკვეული ძალაუფლება აქვს, ანუ ჩერჩილთან დაკავშირებით, ინგლისის დედოფალი. დიახ. ის მოქმედი მონარქია დღეს და რამდენი წლის არის? ო, რა ვიცი, მე მგონი 90-მდე მივიდა. 90, ხო, და მას ესე იგი გარკვეული ძალმოსილება გააჩნია. არა, რა თქმა უნდა, ძალიან ყოველ შემთხვევაში როგორც სტაბილიზატორი, აი ამ ქვეყნის მართვის, ის თავის როლს ასრულებს, მაგრამ მაინც მეფეა და ცოტა შეზღუდულია და ის კი, არა, მაგრამ ეს ისე. ის, ხო, ეს ისე კი, მაგრამ პრინციპში მართალია. პრინციპში მართალია. მაგრამ ჩვენ მაინც აი ეს მომქმედი ლიდერების მაგალითი უფრო მნიშვნელოვანია. ახლა წინა ფსიქოლოგიურად წინა ეს სიტყვა თქვა რომ აი რა შეეხება ამ თქვენ რო შეეხეთ ნეიროფიზიოლოგიურ დონეზე, ანუ როდესაც ხდება ნახვარსფეროების კავშირის ინტენსიურობა ზრდა 50 წლის შემდეგ, აი წინა ფსიქოლოგიურადაც როდესაც აი მოზარდობიდან ახალგაზრდობიდან როდესაც მიდის ფორმირება ადამიანის პიროვნების ინდივიდია და ის შეიძლება გახდეს პიროვნებად ჩამოყალიბდეს ან ინდივიდად დარჩეს. ყველა შემთხვევაში ჰარმონიზაციის პროცესი მიმდინარეობს, ანუ მოზარდობიდან ასე ვთქვათ 30 წლის შემდეგ, 40 წლის შემდეგაც, ანუ პიროვნების ჰარმონიზაცია ხდება. ფსიქოლოგიურადაც იქ ადამიანში არის ესე იგი რამდენიმე სუბმეები, ანუ ქვემეები. ანუ ადამიანის პიროვნება ფსიქოლოგიურად რო განვიხილოთ, ესე იგი იქ სხვადასხვა მეებისაგან შედგება, თუ შეიძლება ესე ვთქვას, ამას ეძახიან ესე იგი სუბეგოები ფსიქოლოგიაში. და ჰარმონიზაციის პროცესი არის, როდესაც ხდება ინტეგრაცია, ანუ გაერთიანება, ანუ არის რომ ახალგაზრდობის ასაკში გარკვეული სუბმეები პიროვნება არიცნობს. ანუ თავის თავში აი ქვეცნობიერში არის ნაწილი, დავარქვათ თქვა სულის ნაწილი, სულის ნაწილები, რომლებიც არ არის ინტეგრირებული, გაერთიანებული და ეს უმეტესად ასაკს მოაქვს. აი როდესაც ყოფით ენაში არის დაღვინებაო ამბობენ, ხო? ანუ ეს დაღვინება ამას ნიშნავს, როდესაც ფსიქოლოგიურად ესე იგი ადამიანი 30-40 წლის შემდეგ განიცდის აი პიროვნულ ზრდას. პიროვნულ ზრდას და პიროვნულ ჰარმონიზაციას. და თვითფლობის უნარი ეზრდება. თვითფლობის და ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია ჩვენ ადრეს. რა თქმა უნდა, ვახსენეთ, ანუ ესე იგი გამოცდილებას იღებს, ხდება შიდა პიროვნული ჰარმონიზაცია და ესე იგი გაერთიანება. იუნგს აქვს ტერმინი სელფი, ანუ როდესაც პიროვნების ცენტრი, რომელიც მაინტეგრირებელ როლს თამაშობს აი ამ პიროვნულ გაერთიანებაში. და რა თქმა უნდა, ესე იგი ეს მოაქვს ასაკს და ახალგაზრდობაში ჩვენ რაც არ უნდა ვასწავლოთ და რაც არ უნდა გამოცდილება, ნუ ვერც მოასწრებს რომ გამოცდილება მიიღოს, მაგრამ მაინც იმ პასუხისგებლობისათვის და იმ ფუნქციისათვის, რასაც ქვია, ესე იგი, რასაც მაღალი რანგის მართველი. მაღალი რანგის მართველი 30 წლის და მით უმეტეს დაბალი და გინ 25 წლის ადამიანი არ არის მზად. არ არის. აი ამაზე მქონდა ლაპარაკი და ეს შენ ძალიან კარგად აღწერე ახლა ეს პროცესი და მაგალითებიც უამრავია. ახლა ვარიანტი არ არის რომ მიშა ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც 60-65 წლის ყოფილიყო, მით უმეტეს 70-ის იქნებოდა, ის რაც რუსეთ საქართველოს შორის მოხდა, ის არ მოხდებოდა. ის აუცილებლად აუცილებდა აუცილებლად, მაგრამ აი ის იმ შინაგანი რაღაცები, იქ იმპულსები, რომელიც მან იქ ვერ დაალაგა თავს, არ ქონდა ეს ჰარმონიზაცია და იმ რაღაცა ერთმა მომენტმა გადაძლია, აი იმას ახლა დედას უტირებ და მე გმირი ვიქნები და რაღაცა ვიქნები და რაც გაიგე. აი იმპულსი ვერ დაიოკა. აი ეს იყო. აი ამაზე ქონდა ჩვენ, ესე იგი, ახლა ჩვენ მოკლედ აღწერეთ პირველი და მეორე.
ჩვენი მაყურებელი თუ გვისმენს და იმედია რომ რაღაც ერთგული მაყურებლები ყავს, ესე იგი მიხვდებიან რომ ჩვენ ესე იგი არ უნდა დავიციკლოთ ამ ახალგაზრდებზე და პირიქით მაღალი რანგის პასუხისგებლობის მქონე თანამდებობებზე ჩვენ უნდა შევარჩიოთ ხნოვანი ხალხი, რომლებიც მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე იყვნენ ასე ვთქვათ ხელისგულზე საზოგადოების წინაშე და ჩვენ ვაკვირდებოდით და ვერასოდეს ვერ შევამჩნინეთ რამე ნეგატიური მაგათ მოქმედებაში. ანუ თვალსაჩინო პატიოსნება, ვაჟკაცობა, კომუნიკაბელობა, წესიერება და რა ვიცი, აი ყველა ეს რაც თქვით ხუთი, აი იმაში უნდა ვიყოთ დარწმუნებული. ჩვენ არა გვაქვს უფლება გავრისკოთ. აი ჩვენ ხშირად მესმის კაცო აი ეს გამოთქვა რომ აი მას ხარიზმა აქვს, ხარიზმა ჯო ამ ხარიზმატულმა ხალხმა დაღუპა ეს ქვეყნები, ხარიზმა ჰქონდა ჰიტლერს, ხარიზმა ჰქონდა ფრანკოს, იმას რა ყველა ფაშისტებს, იმას რა ქვია მაგას კუბელი რო იყო ხარიზმატული ტიპი იყო და რა იყო რა ამდენი წელი გავიდა და ძლივს ცხოვრობს ქვეყანა ხარიზმა დაღატაკებული ერთგვარი ხარიზმა აფრიკაში უფრო მეტად ესეთი დესპოტური მართლობები იმ ლიდერებსაც აქვს, მაგრამ საშენელებები ხდება იქ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამიტომ მოსახლეობის დიდ ნაწილს აი ძალიან არასწორი წარმოდგენა აქვს. ძალიან სუბუკატურია. ჩვენი მიზანიც ბატონ ლევან ეს არის. აი მე რატომ მოვკიდე ხელი აი ამ გადაცემებს და ეს და რატო დავარქვით ამას? ესე იგი მეცნიერული საფუძვლები, მართვის მეცნიერული საფუძვლები. ჯო მეცნიერულად უნდა ვიყოთ დარწმუნებული ყველა იმ მიდგომაში, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ, განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში. და ჩვენთან სულ არჩევნებია და ამ არჩევნებში, ესე იგი, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ავირჩიოთ უკეთესი, რომელიც უფრო უკეთესად განახორციელებს თავის უფლებებს და რომელიც, ესე იგი, გააუმჯობესებს ქვეყნის და ხალხის მდგომარეობას. ჩვენ 30 წელიწადია კატასტროფულ შეცდომებს უშვებთ. აი მე დღემდე ჩემ თავისთვის ვერ მიპატიებია, ნუ ახლა მე რას გადავწყვიტავდი, მაგრამ სადღაც მაქვს ნათქვამი და ახლაც გავიმეორებ, ჯო როგორ ვერ მივხვდი რომ ბიძინა არისო ის კაცი რომელიც ქვეყანას უშველიდა. არ შეიძლებოდა ადამიანი რომელიც მთელი ცხოვრება ბიზნესით იყოს დაკავებული და ახლა როგორი ბიზნესი ეგ სხვა ამბავია. ახლა მაგას გემშენებელი ესას მიმართულება რომ აეყვავებია ან კიდე ენერგეტიკა რაღაცა, ესე მაგის ბიზნესი იყო, აი იყიდე, გაყიდე და იქ რაღაცა ვიღაცას საერთვი, რაღაცას საერთვი. არ ვიცით რა იყო. ყოველ შემთხვევაში არც ის არის დაინტერესებული რომ ჩვენ ვიცოდეთ. დავასრულებ. მაბატია და ამ დროს რო გამოვიდა, ესე იგი იმდენად არ გვინდოდა სააკაშვილი რომ ყველამ დავიჯერეთ აი გვიშ გვეშველება. ყველა მის მიტინგზე დავდიოდი, ტაშს უკრავდი და მე კი შემეპერა ეჭვი მეორე, მესამე, მეოთხე, მაგრამ 4 წელი მაინც მჯეროდა რომ რაღაცას იზამდა. ვიფიქრე რომ დიდარი კაცია, თვითონ ფული არ ჭირდება და ახლა ყველაფერს იზამს რომ ქვეყანა აყავოს. რას მელაპარაკე თუ რამხელა შეცდომას უშვები? პირიქით გაკეთა ყველაფერი. ბატონო, ახში ერთი ჩართვას გავაკეთებ. ანუ დადგენილია, ესე იგი, პიროვნულ ფსიქოლოგიური მახასიათებლები სახელმწიფო მოღვაწის, სახელმწიფო ლიდერის და ბიზნესის სფეროში. დიახ, აი საინტერესო. მოხმედი ლიდერის. აღმოჩნდა რომ სახელმწიფო ლიდერის, ანუ მას გააჩნია ტაქტიკის გარდა სტრატეგია, რომელიც გათვლილია 10, 20, 30 წელზე. ანუ ასეთი ხედვა. აი ბიზნესში ვინც არიან, იმათ აი ესეთი შორს, ესე იგი, შორი გათვლები არ აქვთ. მათი გათვლები მაქსიმუმ თვეები 1 წელია. და ისინი უფრო ტაქტიკური სულებს იყენებენ. და ახლა სახელმწიფო მეთაური, თქვა, სახელმწიფო დაუნდობის დიდი მქონე პიროვნება, რა თქმა უნდა, მას უნდა ქონდეს ხედვა, რომელიც გათვლილი იქნება წლებზე, ათწლეულებზე, არა, როდესაც სახელმწიფოს მეთაური ხარ. ამიტომ, ანუ ჩვენ, ესე იგი, მომავალში რომ მოსახლეობამ შეცდომები კიდე დაუშვას, უკვე დადგება ამ ქვეყნის ყოფნა, არყოფნის საკითხი. რა თქმა უნდა, ძალიან მეუბნები. საერთოდ თქვენ კარგად ახსენეთ და მე ჩემ მაგალითიდან გეტყვით. მე ორჯერ ჩემს მეგობრებსთან ერთად გრანტი მოვიგე.
ჩაის აღორძინება გვინდოდა და იქ სიახლები რაღაც და ერთი იმის სააგენტოს უფროსი იყო, ვინც წყვეტდა ამ ჩვენი ამბავს და მე რაღაც ისე საუბარი მქონდა მაგასთან და ჩემთვის მთავარია ბიზნესი. გამაოგნა ამ კაცის ჩინოვნიკის აი ამ პოზიციაზე. რა შეგვია, რატო არ შენთვის ბიზნესი მთავარი? შენთვის მთავარი არის სოფელი და სოფელში მცხოვრები ხალხი. დარგი. შენ იმას კი არ უნდა მის ფული და გრანტი, ვინც მოგებას ნახავს, შენთვის მოგება არის, რომ ის კაცი იქნება დასაქმებული, ის რაც შეიძლება მეც სამუშაო ადგილს ექმნის. და მე ახლახან ნახე ესა გენერალური ახლა რო თავმჯდომარეა პარტიის კობახიძე. ჯო კომახიძე რომ გენერალური მდივანი გახდა, მაშინვე მივედი და წერილი დავწერე, მაშინ სისტემა შემოიღეს, ისე ვერ შეხდები, დავწერე წერილი, მე ვახში ჟვანია, ფიზიკოსი, კიბერნეტიკოსი, დოქტორი, მინდა შეხვდეთ სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელ საწარმოთა სისტემაში, თქვენში არის არასწორი მიდგომები. ასეთი სისტემით ეს თქვენი პროექტი წარმატებას ვერ მიაღწევს. პირდაპირ დავწერე. Ну, რა თქმა უნდა, ვერ მოხდი მაგასთან. ვერ მოხდი, ბატონო შემოდა, რატომ მინდოდა მეთქვა, ბიჭო, იმ გრანტის შერჩევის კრიტერიუმებში თავარი საკითხი, რომელიც მათ საარჩევნო არჩევნებში პირველ ადგილზე დააყენეს, სამუშაო ადგილების შექმნა და ადამიანების დასაქმება. ბიჭო, მაშინ შენ გრანტში უნდა დაწერო ეს პირველ რიგში იმას გავამარჯვებინენ, რომელიც რაც შეიძლება იაფად მეც სამუშაო ადგილს შექმნის. მე 150,000 დოლარად ვქმნიდი 75 სამუშაო ადგილს, ესე იგი გამოდის რომ 2000 დოლარი მიჯდებოდა ერთი სამუშაო ადგილის შექმნა და მე ესე იგი ეს ვერ განახორციელე და ვიღაცამ შეიტანა 1,000,000 პროგრამა, სადაც 7 თუ 10 კაცი იქნებოდა დასაქმებული, სამაგიეროდ იმას ექნებოდა დიდი მოგება. მე რა ქვეყანას და საზოგადოებას და ხალხს, რომ ივან მოგება ნახა. ანუ სახელმწიფო ხედვა არ არის. აბსოლუტურად აცდენილია. სახელმწიფოებრივი მიდგომა არ არის. აცდენილია. მოკლედ ეს ახლა ჩვენ იმ ორ იმაზე ვიყავ. ახლა დღევანდელი თემა. ია. ჩემო ძირფასებო, მე დღეს მინდა თქვენთან ველაპარაკო ბატონ ლევანისთან ერთად. არის ახალი მიმართულება, ნუ ახალი კი არა, ეს ველია, აი პერსონოლოგია. ესე იგი, რადგანაც ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ჩვენ გვინდა მასებს ვასწავლოთ სწორი არჩევანის გაკეთება და ვთქვით, რომ აი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ლიდერები, ვთქვით, რომ რომელი ასაკია უფრო მომგებიანი, ახლა მინდა თქვენ შეგაიარაღოთ იმ ცოდნით, რომელიც თქვენ აი თუნდაც ერთი შეხედვით გამოგატანინებთ ოპტიმალურ გადაწყვეტილებას. ერთი შეხედვით აღმოჩნდა, რომ თურმე ადამიანის სახეზე მთელი ადამიანის ბუნების წაკითხვა შეიძლება. ესე იგი, ადამიანის სახეზე განლაგებული ორგანოების პროპორციებით, ერთმანეთთან მისადაგებით, ნაოჭებით, ამ ნაოჭების მიმართულებით ცალსახად იკვეთება ადამიანის ბუნება. ყოველ შემთხვევაში არის ზოგიერთი ისეთი პარამეტრი, რომელიც პირდაპირ ჩანს სახეზე და ზოგიერთი მაგდგანი ძალიან საშიშია განსაკუთრებით თანამდებობის პირისათვის. ბატონო ვახში, თქვენ შეგვიძლია თუ დამეხმარე ამის გაშლაში ანუ პრაქტიკული მაგალითებიც მოგვიტანოთ ისტორიიდან, თქვათ ამ ცნობილი ფიგურების, არა, რომელიც რა თქმა უნდა, იმათ მაგალითებზე ვაჩვენებ. აი ჩემი ძირითადი სახელმძღვანელო არის რობერტ უაიტსაიდის „რაზე მეტყველებენ სახეები“. ეს არის უაღრესად საინტერესო პიროვნება, ამერიკელი, რომელმაც უამრავი წიგნი დაწერა, მიუძღვნა აი ამ სახის მეტყველებას და ადამიანების, ესე იგი, თვისებების განსაზღვრას ადამიანის სახეზე განლაგებული ნიშნების მიხედვით. აი მაგალითად, თვალი და წარბი. წარბი რაც უფრო ახლოსაა თვალთან, მით უფრო ღია ბუნების არის თურმე ადამიანი. და ამას აქ მარკ ტვენის სურათი აქვს მოყვანილი ამ თავის წინგში, რომ აი შეხედეთ, ის ძალიან ღია ბუნების ადამიანი იყო და მაგას წარბები ზეთ თვალებზე აქვს. ეს ამას ნიშნავს. ასევე, ესე იგი, მოყვანილი არის, როდესაც თვალებს შორის მანძილი
არის ძალიან შორიშორს განლაგებული სახესთან შედარებით, არა აბსოლუტურ განზომილებაში, არამედ შედარებით და არის როცა ძალიან ახლოს არის. აი თვალებს შორის მანძილი განსაზღვრავს თურმე ადამიანის ტოლერანტობის სიდიდეს, რამდენად ფართოდ უყურებს ის სამყაროს. აი მაგალითი ავიღოთ, ჩვენი ყველა მხატვარი როცა ანიმაციურ ფილმს აკეთებს, იგივე ჩვენ საათაშვილს ესეთ თვალებს უხატავს ახლოს. მანძილი თვალებს შორის მისი არის ძალიან მცირე. იმიტომ რომ გახსოვთ მათი მისი ის არ აქვს მაგას ლოზუნგი, ნულოვანი ტოლერანტობა. რა თქმა უნდა, ის ბუნებით იყო ნულოვანი ტოლერანტიის თვითონ ადამიანი. უკაცრავ გავთმაში ამავე დროს ერთიანობაში უნდა მიოქციოთ ყურადღება მის ჟესტიკულაციასაც, ხმის ტემპსაც და როგორი იყო მისი გამოსვლა ამ დროს ტრიბუნიდან, არა? მთლიანობაში თუ აღვიქვათ, ანუ ის თავის ბუნებას ავლენდა. ესე იგი მეცნიერულად რო გამოვიკვლიოთ, აღმოჩნდება რომ საკარშვილი არანაირ შემთხვევაში არ უნდა ყოფილიყო ლიდერი, არანაირი ჯგუფი. არცერთი პარამეტრი. არცერთი პარამეტრი. და ეს ყველაფერი სახეზე აწერია. სახეზე აწერია. აი მაგალითად გეტყვით აი ასეთი, ახლა ამას აქ უამრავი რაღაცები წერია, მაგრამ ჩვენ ზოგიერთებს ამოვიღებთ, რომელიც მიგვაჩნია რომ აქტუალურია. ავიღოთ ფსიქიკა. Ну, черети დაიწყებივით რომ თურმე აი მისი მიხედვით აღმოჩნდა რომ ადამიანი იბადება ესე გენეტიკით მოხდება 4 სხვადასხვა ძალით. Ну, ძალას ქვია, ну, პარამეტრი, ესე იგი 4. ეს არის ფიზიკური ძალა, ის ან აქვს, ან არ აქვს, ან რაღაცაც საშუალო. ახლა გამორიცხულია მაგალითად, ტალახაძე ვერ გახდება ვერანაირი ვარჯიშით ადამიანი თუ ის დაბადებიდან არ არის მიდრეკილი მაღალი ფიზიკური ძალით. მონაცემები უნდა არსებობდეს. აქ უნდა ჯერეთი ჭამის სისტემა, მონელების სისტემა, ეს მეტის ენერგიის მიღებას და მთელი ამბავი კომპლექსური ის არის. ის იბადება ასეთ, იბადება ბატონოჩემ, ეს არის ფიზიკური ძალა. მეორე არის ინტელექტუალური ძალა. ახლა თუ ის არ დაიბადა ისეთი, ახლა ის რო იყო გიორგი გურჯი და იგივე სტალინი მაგალითად ცნობილია რომ ძალიან ადვილად სწავლობდნენ ენებს, ძალიან მაღალი ინტელექტუალური ძალის მფლობელები იყვნენ. ხო და ახლა მე მაგალითად მომკვალი და ერთ წელიწადში ერთ ენას ვერ ვისწავლი. ვერ ვისწავლი, ახლა ეგ წელიწად ნახევარია ინგლისურს ვსწავლობ ამ სიბერეში და მიხარია რომ რაღაც პატარა წარმატებები მაქვს, მაგრამ მარქსმა მაგალითად ვიცი რომ ორ თვეში ისწავლა რუსული ენა იმისათვის რომ ჩერნიშევსკის რაღაცა წიგნი წაეკითხა დედანში. ისე იმხელა ინტელექტუალური ძალის პატრონი. ნუ აქ მას მიდრეკილებას შეიძლება თქვათ ინტელექტუალური არ იყოს, მაგრამ მიდრეკილება ქონდეს ენების მიმართ, ხო? Ну, ყოველ შემთხვევაში, მისი ტვინი იყო მოწყობილი ასე, რომ მომართული ინფორმაციას, ესე იგი, ადვილად. ეს არის მეორე. მესამე არის სექსუალური ძალა. სექსუალური ძალა, ხო? ის ან აქვს, ან არ აქვს, ან მეტია განსაკლებები და აქედან საერთოდ საზოგადოებაში არა სრულყოფილი და არა მემგონი სწორი მიდგომა ადამიანებს, აი ის ამნაირია, იმნაირია, ნუ ყველა სხვადასხვა მოთხოვნილება აქვს, სხვადასხვა სიდიდე აქვს, სხვადასხვა მიდრეკილება და ეს ესე იგი გამომდინარე აქედან, ესე იგი ახლა ვიღაცა სულ არა აქვს ეს ძალა, შეიძლება ლამის ნულამდე არ დაყანილი და იმას შერაცხავენ წმიდან, აი რა პატიოსანი ქალია და რა პატიოსანი არასოდეს არ ღალატობს და ასე შემდეგ. Ну ახლა ეს ცოტა საჩოთირო თემაა და ამაზე არ მინდა დავიციკლოთ, მაგრამ ფაქტია რომ ისიც თანდაყოლილი მიდრეკილება და სიდიდეა მაგის. და მეოთხე, მეოთხე არის ფსიქიკური ძალა. ფსიქიკური ძალა, რომელიც ასე ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური მოღვაწისათვის და მართველისათვის. ანუ თქვენ ესე იგი გამოყავთ ცალკე ინტელექტუალური ძალა და ფსიქიკური, ხო? ინტელექტუალური, ფსიქიკური, ფიზიკური, ცალ-ცალკეა და სექსუალური. აი ეს 4 ძალა სხვადასხვა არ არსებობს. აი ამის სხვადასხვა სიდიდეების ქონა განაპირობებს ინდივიდს. კომბინაცია. რა თქმა უნდა, სხვადასხვა. ეს ფიზიოგნომისტიკასთან არის დაკავშირებული, ეს ტიპოლოგია. რა თქმა უნდა, ეს ძალები ყველაფერი განისაზღვრება თავის ქალის ფორმალობით. ქალის ერთი წუთის ბატონო, ახლა დღეს ამაზე არ მინდა ველაპარაკო, უბრალოდ მე რა თქმა უნდა ახლა რო შევხედავ, აი ახლა მაგალითად თქვენ პირველი რაც შემიძლია გითხრათ, რომ მაღალი ინტელექტუალური ძალის
მატარებელი ხართ, საკმაოდ მაღალი ფსიქიკური ძალის მატარებელიც ხართ, ბატონო ჩემო, ეს ყველაფერი, ნუ ახლა ეს წამიყვანს შორზე ამიტომ. ესეთ მე ახლა აი 4 ტიპი რომ გამოყავით. 4 ტიპი არა. ტიპის 4 მხარე, 4 მხარე. დიახ. Ну, фактурат 4 ტიპი არ არის, ტიპოლოგიაზე, ესე იგი, ანუ ყოფთ ადამიანებს, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მათი კომბინაცია უმრავლესობა. ანუ გამოხატული ერთი ტიპის მახასიათებლების მქონე, იშვიათად არის ადამიანი. ანუ, არა, მეტნაკლებობა არის, მაგრამ მაინც 4 ტიპია, ხო, ნუ 4 მხარე, ესე იგი, 4 ტიპად შეიძლება ჩავხატო. არა, ტიპის 4 ხა შეიძლება იყოს ტიპი მინიმუმ 3 ფლობდეს ერთად. ინტელექტუალის 3 კომბინაცია იყოს. 3 ну комбинация არ დავარქვა, მისი კომბინაცია არის ის რომ 3 აქვს. ხო, ეს და ერთი არ არის. დაუშვათ, დაუშვათ აი ფიზიკური ძალა სუსტი აქვს, მაგრამ ფსიქიკური ძალით მაღალი არის, მაღალი აქვს, ინტელექტუალური ძალა აქვს, სექსუალური ძალა აქვს. ხათ შორის ну рахан амазе вилапарагет сексуалური და ინტელექტუალური ძალა კორელირებადია როცა არის ერთი არის მეორეც ანუ რასაც ვერ იტყვი ფიში არის ხო მაგრამ მე რამიდა ეხლა ვახსენო რომ ესე იგი აკადემიურ ფსიქოლოგიაში მიღებული არის ესე იგი დაყოფა 4 ტიპად ესე ვთქვათ ესეა მიჩნეული და მე აქ პარალელი დავინახე და ეს 4 ტიპად დაყოფა რამდენიმე დიდ ფსიქოლოგს და ფსიქოფიზიოლოგს აქვს გაკეთებული ეს აქვს კრეჩმერს ფსიქიატრიც იყო შელდონს და კიდე რამდენიმეს და შელდონის იმებს ძალიან იყენებს ეს კი იმას ეხმობა ახლა და აქ ძალიან ესე იგი საგულისხმო იყო რაც ის რაც აქვს რაც ახასიათებს თითოეულს შეიძლება ჩვენ პარალელი გავავლოთ იმიტომ რომ კრეჩმერის და შელდონის რო შევაჯეროთ ესე იგი იქ არის 4 გამოყოფილი ერთი არის ფიზიკური ტიპი რომელსაც ანუ ათლეტური რომელიც ძლიერი ფიზიკური მონაცემებით ხასიათდება ანუ ამის მიდრეკილება აქვს არის მეორე ნერვიული ტიპი. ანუ ესე იგი ინტელექტუალური მას ანუ ინტელექტუალური ესე იგი გადამუშავების უნარი აქვს. მესამე ტიპი არის ესე იგი ცოტა ჩასუქებული ხალხი, რომელსაც კარგი ჭამა უყვარს და არის ეგეთი პიკნიკი და ცოტა უფრო პოლიტიკაში მიდიანო. პიკნიკური ტიპი კიდე ეს არის ერთ-ერთი ტიპია. და მეოთხე არის ესე იგი მეოთხე ესე იგი მე მგონი სამია. სამია ის რა სამიც არის და ის სხვადასხვა აი დიეტოლოგებიც სარგებლობენ მაგ ინფორმაციით ვის როგორი არა ეს სამი 4-თან კორელირებს ის სამი რა არის ესე იგი იმ სამში არის ერთი ათლეტური რომელიც ანალოგია არის მსუნთქავი ტიპი მსუნთქავი ტიპი თქვენ რო ახსენეთ თავის ქალის ფორმა ეს შეშობა მაღლა რო ვიწოვდება და ეს მსუნთქავი ტიპი და მესამე ტიპი არის ეს ინტელექტუალური ტიპი. ხო, დიახ. ინტელექტუალური ტიპი, მსუნთქავი და ის გური ხო აი სამი აი ანუ აი რა თქვენ ბზანეთ ეს 4 მხარე ასე თქვით და აი ეს 4 ძალიან არის ამ კორელაციაში, კავშირში ან აღიარებულ აკადემიურ ფსიქოლოგიაში აი ამ 4 და 3 რა თქმა უნდა ის არის საფუძვლები ექედანა გამოდით და ახლა ჩვენ აი გამოვიყენოთ უნდა ეს აი ის ჩვენ ფინანსია რაც ამოცანად გას ესე იგი გავარკვიოთ ვის მიცეთ ხმა ვინ ჯობია ვინ ჯობია ბოლოს ახამდე უნდა მივიდეთ ხო ანუ ესე იგი აი ამ კონცეფციას აი თქვენ რომ ახლა აჟღერებთ აქვს ესე იგი საკმაოდ ესეთი კარი მეცნიერული საფუძვლები, მეცნიერული ფესვები. რა თქმა უნდა, რომელიც მოდის 19 საუკუნიდან და სხვადასხვა. მოდი ახლა საზოგადოება ხალხი რო არ დავაბნიოთ, აი ყველაზე უკეთესია მაგალითებზე ლაპარაკი. კონკრეტულად. ესე იგი, მე ამ დღეებში მაგალითად ნახე
აი ეს ჩვენი პოლიტიკოსები რომ გამოდიან და ხშირად ნუ დებატები. ხო, დებატებია რაღაცა. ავიღოთ ვაშაძე. დიახ. ვაშაძე, აი ეს უმცროსი ვაშაძე. და რო იყვიან გამინათ და გონება. ვაშაძემ ხო ჩვენ ნომერი პირველი მოყარა. ყაჩაღურად ჩვენი საარჩევნო ნომერი, ჩვენი მეცნიერების და თეთრების იყო საარჩევნო. თავხედურად მივიდა ყველაფერი გააკეთა იქ პარლამენტიც დაუდგა კანონის შეცვალეს და წაგვართეს ეს. ხო და რაც თავარია თქვენ კარგად იცით ჩვენ უკვე რამდენი წელიწადია დავით აღმაშენებლის საფლავზე მივდივართ და ჩვენს ღონისძიებებს იქ ვატარებთ და გელათის იმაში და ეს ამან მივიდა და სახელად დაირქვა სტრატეგია აღმაშენებელი. ისე ის რასაც ჩვენ ვამბობთ და აღმაშენებელი და ეს იმთავრობის წევრი რომელმაც ეს აღმაშენებელი ააგდო აქედან და გადააგდო სადღაც ახლა გამოდის და ამბობს მაგრამ ეგ არ არის თავარი. თავარი ის არის რომ მე უყურებ და ვიხსენებ ამ წიგნს. მისი სახე დააკვირდით თქვენ აი ამ ნაწილში, ესე იგი ყურის ჭრილში. ამ ნაწილში მისი სახე არის ყველაზე განიერი. ყველაზე განიერი. მერე ვიწროვდება, თქვენთაც ვიწროვდება. ახლა აი ამ მეცნიერებით ადამიანები, რომელსაც აქ ყველაზე განიერი ნაწილი აქვს, ანუ გამოხატულად გამოხატულად ხო აი ხა? ესეთი ადამიანები გამოირჩევიან მომჭირნეობით. მომჭირნეობა, ანუ ეს აი რუსული სიტყვა ჟადნას როგორ ინება ქართულად? აა ეს წუწი არ მინდა თქვა, მაგრამ ეს სიწუწკე ქვია. ჟადნას ხარბი. ხარბი, სიხარბით. დიახ. სიხარბით. და ესეთი ადამიანები არიან შრომის მოყვარეები, უყვართ ბევრის მუშაობა, გამომუშავება, დაგროვება. და აი ასეთი ანუ შეიძლება იმდენად აქტიურები ანუ აქტიურები არიან, ძალიან აქტიურები, ძალიან სასარგებლობი არიან, მაგრამ ის არ შეიძლება ისე პოლიტიკური მოღვაწე იყოს, იმიტომ რომ პოლიტიკური მოღვაწის ამოცანა ეს არ არის. ირიქით ის არის მისი ამოცანა არის საზოგადოების მდგომარეობის გაუმჯობესება და იმან ზოგიერთ შემთხვევაში მეტი უნდა ხარჯოს იმისათვის რომ მომავალში ვიღაცამ ესე იგი მეტი გამოიმუშაოს და უკეთესად იყოს. ესე იგი ეს სიხარბე და სხვათა შორის ყველა ბანკირი ასეთია. და მე დავაკვირდი მე იმასე გერ ხაზარაძეს კარგად დააკვირდი სახე ამ ნაწილში ყველაზე განიერია. საინტერესოა. და იგივე ის რა ქვია მაგას ჩხარტიშვილი დააკვირდის მათ სახეს. ესე იგი სახის ახლა მე ყველაფერს ვერ მომასწრებ და იმიტომ ამორჩეულად ვამბობ ახლა უბრალოდ აი გეუბნებით მაგალითს ადამიანი რომელსაც ეს ნაწილი აქვს ყველაზე განიერი ქვევით ცირდება და ზედაც ცირდება სიგანეში ეს ადამიანები გამოირჩევიან აი ამ რა სიტყვა თქვი სიხარბით ეს ერთი ახლა მეორე ყველაზე უარესი სხვათა შორის აი ჩემ სტატიაში რომელიც გამოგიგზავნე და შენ წაიკითხე ლაბოზნიკემ თემის სტატია მეუძღვენი ამას ეს რა არის ესე იგი ადამიანები არიან ფსიქიკურად ესე იგი დალაგებული და არიან ფსიქიკურად ესე იგი არაგაწონასწორებული ადამიანები და ეს სახეზე ჩანს და რითი ჩანს ეს ესე იგი აი ადამიანი როცა იყურება პირდაპირ მისი აი ეს ფერადი წრე იმყოფება შუაში. შუაში იმყოფება. ესე იგი ქოვანას ნაწილი, თეთრი ნაწილი ჩანს მარჯვნივ და მარცხნივ, ზევით და ქვევით არ ჩანს. მაგრამ აი ფსიქიკურად გაუწონასწორებელი ადამიანის ეს მრგვალი ნაწილი ოდნავ ზევით არის აწეული და ქვევით ჩნდება რქოვანას თეთრი ზოლი. აი ეს ნიშნავს თურმე რომ ეს კაცი არის მელანხოლიური ტიპის, მას აქვს უამრავი გადაუჭრელი პრობლემა, ის არის ძალიან დაძაბული ფსიქიკურად და თუ ის ამ მდგომარეობაში დიდხანს აღმოჩნდა, ის დაადგება შიზოფრენიის გზას. და ავად გახდება. და როგორც წესი ამისთან ადამიანები ამთავრებენ თვითმკვლელობით.
უამრავი მაგალითებია. ანუ აქ დეპრესიული მომენტები. დეპრესიული ადამიანები არიან, დეპრესიული ადამიანები არიან და ახლა ავიღოთ ცნობილი პიროვნებები ავიღოთ. მაგალითად მაიაკოვსკი. ცნობილია რომ მისი თვალი ასეთი თვალი ჰქონდა. ესენინს ასეთი თვალი ჰქონდა. ჰემინგუეის ასეთი თვალი ჰქონდა. ჯეკ ლონდონს ასეთი თვალი ჰქონდა. ახლა თქვენ დახედეთ ჩვენს პოლიტიკურ მოღვაწეებს. უმრავლესობას ასეთი თვალი აქვს. ყველანი არიან შიზოფრენიკების გზაზე დამდგარები. შეხედეთ თქვენ იგივე, ნუ ახლა არ მინდა ეს გვარები ვილაპარაკო, მაგრამ იგივე ვაშაძეს შეხედეთ, კარგად დააკვირდით. ესენი არიან გაუწონასწორებელი ფსიქიკურად ადამიანები და ძალიან საშიშნი მაღალ თანამდებობებს. ახლა მე, როცა აი ამ სტატიას წერდი, მაშინ იყო აი ესეთი სიტუაცია, რაღაც გართულდა ამ ოპოზიციონერ პოლიტიკურ მოღვაწეებსა და მიშას კლანს შორის ურთიერთობები. და ისე არ აქვია ბესელია, ქალბატონი ბესელია. ბესელიას შვილი დაუჭირეს, თუ გახსოვთ. ხოჩი თუ ბატონი სადაც დაუჭირეს. ახლა მანამდე მე სადღაც კიდე მაგ დაწერილი ერთი სტატია, სადაც მე ვამბობდი, რომ ამ ჩვენს პოლიტიკური შტაბს თუ შევხედავთ, ქალებს უფრო მეტი ფსიქიკური ძალა აქვთ. და ის რომ ეს თვალი ზევით მიდის და რომ შენ დაბალი ფსიქიკური ძალა აქვს, ძალა გაგაჩნია, ეს თავისთავად ცხადია, დაბალი ფსიქიკური ძალა გაქვს და ამიტომ შენ ვერ გაუძელი ფსიქიკურ დაწოლას და იმიტომ ავიდა ის თვალი ზევით. მაგრამ შენ თუ ფსიქიკური ძალა მაღალი გაქვს, შენ ნებისმიერ სირთულეს უძლებ და მაშინ ის თვალი ზევით არ მიდის. და მე შემორჩნია, სხვათაშორის ნამდვილად არავარ იმის, რა ქვია, ბურჯანაძის მითუმეტეს ფანი და არც ვიყავი მისი მომხრე არასოდეს. აი შეხედეთ, თვალი აქვს შუაში, არც ზევით, არც ქვევით. ისე იგი, ეს ნიშნავს, რომ მას მაღალი ფსიქიკური ძალა აქვს და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წინააღმდეგობები ხდება და თანაც ბევრჯერ დამარცხდა, ის მაინც გამოიყურება ასე. ზოგიერთი პოლიტიკური მოღვაწე, ვინც იწვია დამარცხება, იმას ეს აუვიდა ზევით და გამოუჩნდა ეს თეთრი ზოლი. ერთ-ერთი ბესელია იყო ასეთი. აი შვილის პრობლემები სანამდე ჰქონდა, რომ გამოდიოდა, ჯამას არ ჰქონდა ამის დანათვალები, ვამბობ, და უცებ გაუჩნდა ეს. მერე ის პრობლემა, რომ გადაიჭრა და მერე უკვე ასე ვთქვათ, შვიდი მასში წავიდა, იმას ისევ ის დაურუნდა და ნორმალურია. ესე იგი, რისი თქმა მინდა, ბატონებო და ქალბატონებო, დააკვირდით ამ პოლიტიკურ მოღვაწეებს თვალებში. თუ იმას, ესე იგი, ეს თვალი ზევით აქვს აწეული და იქ თეთრი ზოლი გამოჩნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ პირველი, მას აქვს დაბალი ფსიქიკური ძალა. და როცა ფსიქიკურ დაძაბულობის ველში მოხვდება, მას ეს ზევით აუდის და ეს იმას ნიშნავს, რომ იმას უამრავი პრობლემა აქვს, რომელსაც თავს ვერ ართმევს და მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არ შეიძლება იყოს ოპტიმალური და საუკეთესო. მიშას იგივე დაემართა სააკაშვილს. აი ომის პერიოდში თქვენ თუ გახსოვთ მაგი, რომ დარბოდა და გამოდიოდა და რაღაცები, ეს თვალი ზევით ჰქონდა აწეული და დარბოდა და ნახევარი თვითონაც არ იცის ალბათ რას აკეთებდა თავის გადარჩენისათვის. ახლა ფსიქიკურად ძლიერი კაცი, აი წარმოიდგინეთ, დაიწყო 22 ივნის ომი და როგორი სიტუაცია იყო და სტალინის თვალი არ განძრეულა, შვიდა, წყნარად იჯდა და აკეთა თავისი საქმე. მაღალი ფსიქიკური ძალა ჰქონდა. სხვათაშორის იგივე ბიზნესზეც შემიძლია გითხრათ, რომ მაღალი ფსიქიკური ძალა აქვს. და ეს ფსიქიკური ძალა აქვს თუ არა აქვს, ადამიანის სახეზე გამოიხატება შემდეგნაირად. აი ყოფთ ადამიანის თავს შუაზე და ვადარებთ ზედა მასას ქვედა მასასთან. როცა ზედა მასა მეტია ქვედა მასაზე, რაც უფრო მეტია ზედა მასა ქვედა მასაზე, მით უფრო მეტია მისი ფსიქიკური ძალა. აი ბიძინას თავი ზევით უფრო მასიურია ვინ იმ ქვევით და მას მაღალი ფსიქიკური ძალა აქვს. ახლა იმ თავის ბიზნესებში იქ რამდენი რაღაცა ექნება უკანონო და საშინელებები გაკეთებული და მაინც გაუძლო და გაიტანა და ბოლომდე აი მივიდა კაცი. ფსიქიკური ძალა ნამდვილად მაღალი აქვს. ანუ ფსიქიკური ძალა გამოიხატება ძირითადად იმაში, რომ ესე იგი აი სტრეს
მედეგობის თვალსაზრისით, ხო? ფსიქიკური ძალა არის ის ძალა, რომელიც გაძლებინებს რთულ სიტუაციაში ამ დაწოლისაგან. ანუ სტრეს მედეგობა, მედეგობის სტრეს მედეგობა. დიახ, დიახ. მაჩვენებელია ესე იგი და ესე იგი არ გამოყავს ადამიანი ჯონასვარობიდან, ემოციური ფუმარები და ის რა თქმა უნდა ადამიანის გარეგნობა მისი ასე ვთქვათ, შინაგანი მდგომარეობა ვლინდება მის გარეგნობაშიც, ასე ვთქვათ, მიმიკაში, პოზაში, ხმის ტემბრში, ასე ვთქვათ, აი ამ მოტორიკაში, მოძრაობაში. და ამას უნდა დაუკვირდეს ამ მრჩეველი. უნდა დაუკვირდეს, მაგრამ ის მაინც უფრო რთულია და ის რაც, ასე ვთქვათ, სტატისტიკაში არის, აი მაგალითად თუ მაგალითად იგივე მიშარს თუ ავიღებ, აი მას რომ დააკვირდებ მაგის თავი შუაზე რომ გაყოფ, ქვედა მასა უფრო მეტი აქვს ვიდრე ზედა მასა. მასა, ესე იგი, იქ წერია რომ აი ცხვირის ქვეშ მასა და ზედა მასა. აი როცა ქვედა მასა დიდია და ზედა ნაკლები, ესე იგი მას ფსიქიკური ძალა დაბალი აქვს. ისე როგორც მაგალითად აი თქვენ. აი თქვენი თვალის ქუთუთოები ჩანს, შიშველია. თქვენ ხართ ემოციური აზროვნების ადამიანი და ყველაფერი მიგაქვთ გულთან. ძირითადად იმართებით გულიდან. და როცა ადამიანს ეს არ აქვს პირიქით, აი მე მემალება ხო, ჩვენ ვართ ანალიტიკური აზროვნების და სანამ გულთან მივიტანთ რაღაცა ინფორმაციას, იმას ვცდილობთ გადავამუშავოთ. ამიტომ აი მეცნიერების უმრავლესობა, კულტურის მუშაკები, კულტურის სხვათა შორის იგივე კულტურის მუშაკებში ხშირად არის ეს თვალი რო ზევით არის და ეს თეთრი ზოლი რო ჩანს და იქ ეს მაჩვენებელია იმისა, რომ ეს ადამიანი უკმაყოფილოა თავისი შემოქმედების. მას მეტი უნდა, იქ რაღაც გეგმებს სახავს, იქ რაღაცის მიღწევა უნდა, ახლა მხატვარი თუა რაღაც რო იწყებს ხატვას, მაგას წარმოუდგენია რომ რაღაც შედევრი უნდა გააკეთოს და უცებ არ გამოუვიდა, ხო? აი აქაც ესე იგი ის განიცდის და ეს განცდები ყველაფერი, თუ მას ფსიქიკური ძალა დაბალი აქვს, ესე იგი თუ მას ეს ქვედა ნაწილი აქვს მეტი მასის და ზედა ნაკლები, მაშინ იმას ის თვალი ზევით აუდის და რამდენის შემთხვევა იყო როცა მხატვარი გაგიჟდა. იყო ასეთი შემთხვევები, აგერ იმან რაღაც ვან გოგი იყო რა, მე მგონი რომ დაწვა ყველაფერი და სადღაც პოლინეზიაში რო ცხოვრობდა. ან და უამრავი მაგალითები ახლა არ მინდა ამაზე ვილაპარაკო, იქ რაღაცა რო შენეშალოს, ამიტომ თავს დავიზრე, მაგრამ ის რაც ხდება კულტურის სფეროში, მწერლებში, პოეტებში, ეს მისაღებია და ნორმალურია და ну ეს არის თანმხლები პროცესი შემოქმედებითი წვის, მაგრამ პოლიტიკურ მოღვაწეებში ეს უკვე საშიშია. რა თქმა უნდა, პოლიტიკურ მოღვაწეებში არის. ახლა მე მაგალითად პირდაპირ ვიტყვი რომ აი ის რომ ნახე ვაშაცის სახე და ადრე მე მაშინ იგივე ისა რა ქვია ბოკერია ვიღოთ, შალვანა თელაშვილა ვიღოთ, გარდაბრუნებული თვალებით რომ გამოდის და არც ერთი ესე ბოლომდე ნორმალურები არ არის. ჩემი ღრმად წმენით არ არიან ნორმალურები და ამათ როგორ შეიძლება ენდო და ჩვენ ახლა მე არ ვამბობ რომ ყველაფერი ამაზეა დამოკიდებული, მაგრამ ის რომ ჩვენ 30 წლის მანძილზე მხოლოდ უკან მივდივართ და წინ ფეხი ვერ გადავდგით, ამისი ბრალიც არის. გამოუცდელები მომყავს, აი 10 კრიტერიუმის არ მქონენი მომყავს და მე კიდე მომყავს გიჟები, აი ფსიქიკურად გაუწონასწორებელი ხალხი. აი ეს არ უნდა მოხდეს. ეს არ უნდა მოხდეს. და ეს აი თქვენ ამბობთ კლასიკურ ფსიქოლოგიაში ყველაფერს აღნიშნულო და ახლა მაგალითად კაცი ცხვის რო იწმინდავს ყოველწუთას იგი ჩვენს პრეზიდენტს ქონდა ეს ნიშანი, ხო, ეს რაღაცას ნიშნავს. როგორც სიმპტომია რაღაც. უცხოება, ესე იგი და სიმპტომია გასული ფსიქიკური პრობლემების და ბატონო ხში ასევე მე ვიტყოდი რომ გამოხატული არის აი ამ პოლიტიკურ ფიგურებში ფსიქოპათიურობაც. ანუ ფსიქოპათიურობა ვიწრო მეშალობით ამას ზუსტად ეძახიან პათოქარაქტეროლოგიურ თავისებურებას, პიროვნების, ანუ ხასიათის პათოლოგიას, რომელიც ხასიათდება ეგოიზმით და აი ეს გამოვლინებები, როდესაც
ამ შემთხვევაში არა იმდენად აგებულობას, არამედ აი თვითონ ამ მდგომარეობას, თქვა, თვალის თქვენ როგორც აგებულებაზე, ასევე თქვა იმ ქუთუთოს მდგომარეობის მიმიკურ ნაკვთების, ასე თქვა, მდგომარეობაზე გაამახვილეთ, ასე იგი რა, ასე იგი ტონუსზე თვითონ მთელი სხეულის, ხო, აი ამაზეცა აღნიშნულობა, რომ ეს პიროვნებები ასევე უმრავლესობა არის ფსიქოპატიური ტიპი, ანუ ფსიქოპატიას ახასიათებს აი ეს ქცევითი, ანუ ქცევა უსწრებს წინ აზროვნებას, ანუ იგივე სააკაშვილი კაფიო მაგალითია, ეგოცენტრულობა, უკიდურესი ეგოიზმი და ასე იგი მანიპულაცია, მანიპულაცია გარშემო მყოფების, მოსახლეობის. აი ესეც მე ვხედავ, რომ ესეც აშკარად ჩანს. ხათაშორის ეს არა მარტო პოლიტიკოსებში, არ ჩვენს მასმედიაში, ჟურნალისტებში. კენო შეხედეთ, როგორი ქცევია. და მე დააკვირდით, მაგათ თვალებს დააკვირდით, მაგათ სახეს დააკვირდით და აი ამი თუ შევიარაღდებით. დიახ. გასაგებია, რომ ესენი არ არიან ნორმალურები. განსაკუთრებით ჟურნალისტები, წამყვანები. აი ეს ვისაც გონია, რომ აპაპაპაპა და ამით ესე იგი მიიპყრობენ ყურადღებას და ამ დროს ავლენენ სიგიჟეს, ავლენენ არანორმალურობას, არაგაწონასწორებლობას, ფსიქიკურად დაულაგებელი ტიპები არიან. რამდენი რამე არის ნიშანი, რომ ჩანს ეს ყველაფერი და ანუ მათი მეტყველება, ანუ ეს რიტმი, ხმის ტემბრი, ყველაფერი. გეტახვებით, ესე იგი, ამას ეძახიან ანუ მოსაზღვრე მდგომარეობას, პათოლოგიასა და ნორმას შორის და ბევრი უკვე, ასე ვთქვათ, აშკარა ფსიქიკური პრობლემების მქონეა და ეს იმპულსურები არიან, კი, ესე ფსიქოპათიის. არის პარანოიდალური ტენდენციებიც და ანუ ამ ხალხს რაღაცა ძალები იყენებენ, ანუ ესე რა თქმა უნდა, ისინი ვინც იყენებენ, ვინც მანიპულატორები არიან, იმათ იციან ეს ყველაფერი და არჩევენ ხალხს, არჩევენ ასეთ ხალხს. აი იმპულსურია ხო თქვენ თვით და ახლა ამის მიხედვით სახეზე როგორ ჩანს, რომ ის არის იმპულსური. აი ეს ნაწილი, აი მე ოდნავ იმპულსური ვარ. თქვენ არა ხართ იმპულსური. აი ნუ უმრავლესობა მეტნაკლებად იმპულსურობის რაღაცა. არა, აი გარეგანი გამოხატულება სახეზე, აი ამ პარამეტრის იმპულსურობის. არის ის, რომ აი ეს ტუჩის, არა ეს არის ოდნავ ამობურცული. აი ეს გამობურცული ადამიანები, ისინი არიან ძალიან იმპულსურები. ძალიან და პირიქით, როცა ეს ჩაწეულია, ისინი არიან. მე ახლა მთელი 20 წელიწადია, რაც ჯერეთი, როდესაც ეს წავიკითხე, რომელ წელსაა ეს გამოშვებული, მე მგონი ახალი გამოშვებული იყო, როცა ვიყიდე მასინ მოსკოვში დავდიოდი, 96 წელს. 96 წელს ჩვენ ქაღალდზე დავაარსეთ ჩემი ქარხანა. 97-ში ის ქარხანა გაუშვით. ვაგონ სარემონტო ქარხანა. ლამის მთელი კოლექტივი მე ამ ნიშნებით ავარჩიე. ახლა ვიღაც ტექნოლოგი, ელექტრიკი, რომელზედაც ძალიან ბევრი იყო დამოკიდებული, რა თქმა უნდა ასეთი ერთი და ორია და იქ შენ ამას ვერ გამოიყენები. იპოვე ვიღაცა მოყავს და ჭირდება, იმიტომ რომ ელექტრობა არის ძალიან რთული ვაგონის. მაგრამ აი მთავარი ბუღალტერი უნდა გამეზარდა და უნდა ამეყვანა ეკონომიური ფაკულტეტი დამთავრებული. და როცა ტენდერებით გამოაცხადე და ხუთი წითელ დიპლომიანიდან ორი დავტოვე, იმ ორიდან უპირატესობა მივანიჭე იმას, რომელიც ყველა სხვა დანარჩენის მხრიდან აღიარებული იყო როგორც უარესი იმ ორში. მე რატომ გადავწყვიტე ეს? აი ამ ორიდან ერთს ჰქონდა თვალებს შორის მანძილი ძალიან დიდი, მეორეს უფრო ახლოს და მე ვისაც ახლოს ჰქონდა ის ავირჩიე. მე მგონია, რომ ხუთი წუთი კიდე გვაქვს. არა? მაშინ დავამთავრებთ, კი ბატონო. ავირჩიე, იმიტომ რომ ვისაც შორს აქვს, ის მაღალი ტოლერანტობისა, ის ძალიან კრეატიულია და მისთვის ძველი იქნება ეს რუტინული საბუღალტრო მუშაობის ყოველთვის გამეორება. აი ძალიან რთული იქნება და ამიტომ ის ავირჩიე. გაამართლა იმან. და ახლა ჩვენ
დავამთავროთ ახლა დღევანდელი ჩვენი გამოსვლა, ბატონ ლევან, აი გვეუბნებიან რომ გადავაჭარბეთ, შევხევით. ესე იგი, მთავარი არის ჩვენ ამას კიდე დაუბრუნდებით ალბათ, რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ არის მეცნიერება და არის ცოდნა, რომელიც მათ დაეხმარებათ უკეთეს არჩევანში. რომ არჩევანი არ უნდა იყოს გულიდან წამოსული, ის უნდა იყოს გონებიდან და ჩვენ ისეთი ადამიანები, რომლებიც აშკარად არ უხდება ლიდერის თანამდებობებს, ისინი არ უნდა ავირჩიოთ. ეს არის მთავარი დასკვნა ჩვენი დღევანდელი გადაცემის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ალბათ. ალბათ.